სოფლიოს ერთ-ერთმა უმსხვილესმა აკადემიურმა გამომცემლობამ ქართული ლიტერატურის გზამკვლევი გამოსცა. წიგნს 16 ავტორი ჰყავს. ეს არის ქართველი ლიტერატურათმცოდნეების მიერ მომზადებული 500 გვერდიანი ფუნდამენტური ნაშრომი. აღნიშნული ბრილმა გამოსცა. წიგნი მოგვითხრობს ქართული მწერლობის საკვანძო ეტაპების შესახებ დასაბამიდან დღემდე. გამოცემის თანაავტორი და რედაქტორი გახლავთ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი, შოთა რუსთაველის სახელობის ქართული ლიტერატურის ინსტიტუტის ხელმძღვანელი ირმა რატიანი. როგორც მან აღნიშნა, წიგნზე მუშაობა 5 წლის განმავლობაში მიმდინარეობდა. ქართული ლიტერატურის გზამკვლევი 2025 წლის ბოლოს გამოსცა მსოფლიოს ერთ-ერთმა ყველაზე პრესტიჟულმა აკადემიურმა გამომცემლობამ ბრილმა და მე ვფიქრობ, რომ ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მოვლენა ბოლო პერიოდის ქართული ლიტერატურათმცოდნეობის სივრცეში. გამომცემლობა, როგორც გითხარით, არის ერთ-ერთი წამყვანი და ლიდერი ამ ბაზარზე და მსგავსი პროდუქტის გამოცემა ჩვენი ქვეყნისათვის ნიშნავს იმას, რომ ინფორმაცია ქართული ლიტერატურის და ლიტერატურათმცოდნეობის შესახებ უკვე ხელმისაწვდომი იქნება მსოფლიოს ყველა პრესტიჟული აკადემიური და სასწავლო ცენტრისათვის. წიგნმა შეფასების პროცესში დაიმსახურა პირველი კატეგორია, რაც ასევე ძალიან დიდი მიღწევა ყველა იმ ავტორის, რომელიც მონაწილეობდა წიგნის შექმნაში. ეს წიგნი ქართული ლიტერატურის გზამკვლევი 5 წლის განმავლობაში იქმნებოდა, ეს იყო 5-წლიანი პროექტი გამომცემლობა ბრილთან. რა თქმა უნდა, ეს იყო საკმაოდ რთული გზა, რომელიც ჩვენ გავიარეთ, მაგრამ გავიარეთ წარმატებით და რაც თავარია დაგვირგვინდა საუკეთესო შედეგით. აღსანიშნავია, რომ გამოცემა უკვე ხელმისაწვდომია მსოფლიოს წამყვან უნივერსიტეტებსა და კვლევით ცენტრებში. როგორც წიგნის რედაქტორმა განმარტა, ეს ნაშრომი ქართულ მწერლობას მსოფლიო ლიტერატურულ სივრცეში ღირსეულ ადგილს უმკვიდრებს.